მე რა ვიცი. ამის დედავატე რა არის ცხოვრება რა. ყიდი ბოლო-ბოლო. ბიჭო, ვყიდი ხო, რა ვიცი, აბა ა. რო არ გაყიდო, ხა? ბიჭო, არ გავყიდო და ისეთი პონტია რა, ხო ხედავ რა, რაღაც სალაპარაკო არ მინდა რომ გახდეს რა. ხო, ეგ ისეთი რაღაცა მართლა ძალიან ჭოროობს ხალხი რა მაგაზე და არ გენანება მაინც. რა არის, იცი? პრინციპში არა. მართალი ხარ. და როგორ უნდა გაყიდო? ვინ იყიდის ახლა? თუ როგორ რაღაცა, ნუ თავის ფასში ვერ გაყიდი მაგას, ვარიანტი არ არის. ეხლა პრინციპში მაგის თავის ფასი აღარც არსებობს და ანუ რამდენს მომცემენ გააჩნია და იმის მიხედვით რა. ეს ერთი წელი კარგად გამოიყენე ძმაო რა, ყველგან სადაც რაღაც ძალიან მოგეხმარა. ეს ერთი წელიც და მანამდეც რა გინდა რა, ცოტა ჯერ გვასიამოვნა. როგორ ხალხს მაგის გარეშე როგორ ტოვებ? შეაგროვო ძმაო ფული მაშინ და ერთად იყიდონ და იქნება რა, ვაფშე აქ შეიძლება, რა ვიცი. ხო, ანუ არ ვიცი ეს ჩვენები რას გადაიხდიან ეს გაუბედურებულები და რუსები არ იყიდიან, ჭირდებათ ხო იცი? აი მაგათ განმაგ ნაყიდი და ეხლა ეგენი რას იყიდიან, ჩემი ძმა ხარ. ლუბა არ გაგიჟდება რო გაიგებს? აი რა ეხლა ვინ ეკითხება ლუბას ეხლა ეს გარმონი არის ჩემი, იჟევსკში ვიყიდე ჩემი ხელფასით და მინდა გავყიდი, მინდა არა. წამა, მამას აქ არავინ არ არის, წამა. სად მივდივართ ეხლა ჩვენ? წავე, წავე, დავლიოთ. არ მინდა დალევან. I'm calling, but no one will be hearing.